ტირის ვიღაცა ტირიფის გვერდით, ტირიფიც ტირის. ის ვიღაც გოდებს, ღმერთო ჩემო, ცხოვრება მიჭირს, ტირიფი ტირის. უთანაგრძნობს მოტირას თითქოს, ქარი კი დაახრის შეშლილივით არაფერს ფიქრობს, ტირის ვიღაცა. ღმერთო ჩემო, ეს ხომ ქალია, ერთჩუ ჩულება, გზავრის ხომ გზავს, ნუთუ მთრალია. ქალი კი ტირის, გულამოსკვნით არ ესმის თითქოს, ცრემლებით სავსე, მიცვალებული სატრფოზე ფიქრობს.